Арчил Кмилашвилс 37 წლის ოთარ ფარცხალაძე შეცვლის. Მომავალი მთავარი პროკურორი ამჟამად ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის უფროსია. Შინაგან საქმეთა მინისტრმა და მომავალმა პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა პირველი კომენტარი საგურამოში გააკეთა. Ახალი კონსტიტუციით მთავარი პროკურორის წარდგენის პრეროგატივა სწორედ პრემიერ-მინისტრს ეკუთვნის. Ოთარ ფარცხალაძე იქნება ახალი მთავარი პროკურორი. Კიდასტურებ ნამდვილად და მიმჯერა რომ იქნება ძალიან ეფექტური ახალი პროკურორი. Мас ეყოლება ძალიან კარგი ეფექტური გუნდი დაკომპლექტებული ახალგაზრდებით, გამოსტილი პროკურორებით. Мы დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ეფექტური პროკურორი იქნება. Არავითარ უთანხმოება არ არსებობს ჩემსა და არჩილ შორის, ასე რომ მე არ ვიცი. ოთარ ფარცხალაძეს კომენტარი ამ დრომდე არ გაუკეთებია. Საგამოძიებო სამსახური კი მოკლე განცხადების გავრცელებით შემოიფარგლა. Საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის უფროს ოთარ ფარცხალაძესთან დაკავშირებით გავრცელებული ინფორმაცია საგამოძიებო სამსახური ადასტურებს და განმარტავს, რომ ოთარ ფარცხალაძის მთავარი პროკურორის თანამდებობაზე წარდგენა მოხდება საქართველოს ახლად დარჩეული პრეზიდენტის ინაუგურაციის შემდეგ. ოთარ ფარცხალაძე საგამოძიებო სამსახურის უფროსად 9 თვეა მუშაობს. Მანამდე საგამოძიებო სამსახურის უფროსის მოადგილე იყო. Საგამოძიებო სამსახურის ცენტრალურ ოფისში შიდა ქართლიდან გადმოიყვანეს. 2007-2012 წლებში ფარცხალაძე ამავე უწყების შიდა ქართლის სამსახურის უფროსი იყო. Საგამოძიებო სამსახურის უფროსის სტატუსით ქონებრივი დეკლარაცია ფარცხალაძემ 2013 წლის 5 ივნისში ავსო. Დოკუმენტის მიხედვით ყავს მეუღლე ქეთევან სკვიტინიძე და შვილი დავით ფარცხალაძე. Მის საკუთრებაში ირიცხება 76 კვადრატული მეტრი საცხოვრებელი სახლი თბილისში, მგალობლიშვილის ნომერ 13-ში. 2004-2012 წლებში იყო ვაჟა ფშაველას 45 ნომერში რეგისტრირებული შეპესე ბოდიგარდის პარტნიორი. Галоблишвилис кучазе Фарцхалаძე საცხოვრებლად ჯერ არ გადასულა, თუმცა როგორც მუშები აცხადებენ, საცხოვრებელი ბინის რემონტი ცოტა ხნის წინ დაასრულა. Цоლი მოდიოდა, თანამშრომელი მოდიოდა, თუ შოფერი იყო, თუ იყო, რა ვიცი, საცხოვრებელი იყო, თუ ნათესავი იყო. კიდევ ის უნდა იყოს საგადასახადო სამსახურის უფროსი არის ეს და არც გარი ვიცოდი და არც ახალი. Адრე გორში მუშაობდა რეგიონში და მე ერთი და გამოიყვანეს თბილისში და ბიზნესს უკეთებს. Საგამოძიებო სამსახურის მოქმედი უფროსის მთავარ პროკურორად წარდგენა მოულოდნელი აღმოჩნდა სამართლებრივი საკითხების ექსპერტ კახი კახიშვილისთვის. Холот ის დაიწერა 8 წლის განმავლობაში ის მუშაობდა ფინანსურ პოლიციაში. Ეს დაახლოებით ის პერიოდია, როდესაც მართველი პარტია იყო ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. Сенат რო გითხოთ, არ ვიცი მე, ცოტა უცნაური გადაწყვეტილებაა, იმიტომ რომ ფინანსური პოლიცია და პროკურატურა წესით მე მახსოვს პერიოდი, როდესაც პროკურატურიდან გადადიოდნენ სხვა სტრუქტურებში, რომ უბრალოდ ის სტრუქტურები გაელაგებინათ, მაგრამ პროკურატურაში გადმოსვლა ისე, რომ ერთი დღე არ გიმუშავია, არ ვიცი. მოლოდინები იყო აბსოლუტურად სხვა. ეს მოლოდინები არ იყო თავსებადი იმ პროცესუალურ ვადებთან, რომელი ვადებით საერთოდ აქვს გამოძიებას და სამართალწარმოებას და პროკურატურა უნდა გადავიდეს კანონიერების რეჟიმში და უნდა იმოქმედოს კანონიერების რეჟიმში. Фарцхалаძის ბიოგრაფიული მონაცემები უცნობია პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარისთვისაც. თუმცა სესიაშვილი დარწმუნებულია, რომ ირაკლი ღარიბაშვილი სწორ გადაწყვეტილებას მიიღებდა. მთავარი პროკურორის კანდიდატურას აკრიტიკებს საპარლამენტო უმცირესობა. გია ბარამიძის განცხადებით სწორედ ფარცხალაძის ხელმძღვანელობით ახორციელებდა საგამოძიებო სამსახური მერიის და საკრებულოს მაღალჩინოსნების დევნას. Მე პირადად მას არ ვიცნობ, მაგრამ ბუნებრივია, რაც ოფიციალურად გამოცხადა მისი კანდიდატურა იმწუთასვე ამოტივტივდა ის ინფორმაცია, რომელიც მის შესახებ იყო, პირდაპირ შეიტყვენ ზედაპირზე. ეს არის ადამიანი, როგორც ირკვევა, რომელიც ფინანსთა სამინისტროს შესაბამის საგამოძიებო სამსახურში იყო ხელმძღვანელი იმ აბსოლუტურად სამარცხვინო გაუგებარი და საქართველოსთვის ძალიან დამაზიანებელი ქმედებისა, რომელიც თვითონ თავრობის წევრებმა დაგმეს, რასაც ქვია ქალაქ თბილისის მერიის 30 თანამშრომლის ხერბორკილებ დადებული მიყვანა საგამოძიებო ორგანოში. ალბათ, როგორც ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს, რომელსაც გარკვეული შეხება და კოორდინაცია ჰქონდა ამ სამსახურთან, ასევე მის ხელმძღვანელს, უშუალოდ ფინანსთა მინისტრს და მთავრობას წარმოდგენა ჰქონდა მისი საქმიანობის შესახებ. რა თქმა უნდა, თუ ის არ იქნებოდა კარგი ხელმძღვანელი, მას ამ თანამდებობას პრემიერი არ შესთავაზებდა. არ ვიცნობ ამ პიროვნებას, შესაბამისად ეს არის პრემიერ-მინისტრის კომპეტენცია და შესაბამისად
უკვე იუსტიციის მინისტრის წარდგინებით პრემიერ-მინისტრი დანიშნავს ახალ მთავარ პროკურორს. ახალი კონსტიტუციური სისტემის მიხედვით პრემიერ-მინისტრი თავის გუნდს და მთავრობის პროგრამას ერთიანად წარმოადგენს დასამტკიცებლად პარლამენტის წინაშე. Ვინ დაიკავებს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის უფროსის თანამდებობას ჯერჯერობით უცნობია. Საგამოძიებო სამსახურის უფროს ფინანსთა მინისტრი ნიშნავს. Ინაუგურაციამდე ფარცხალაძე საგამოძიებო სამსახურის უფროსის თანამდებობაზე დარჩება. Არჩილ კბილაშვილმა თანამდებობიდან გადადგომის განცხადება გუშინ გააკეთა.